იგივე კანდიდატს მინდა პირველი შეკითხვა ასეთი კითხოთ. ჰერმან, თქვენგან დავიწყებ. რა შეცვლის თქვენი არჩევა მთაწმინდის ზოგში? ჩემი არჩევა, ჩემი კონკურენტებისგან განსხვავებით მგონია ძალიან ბევრი რამე შეცვლის. მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტში წარმოდგენილია ძალიან ბევრი ჯგუფი, ერთადერთი ჯგუფი, რომელსაც აქვს ახალგაზრდობის და მოსახლეობის მხარდაჭერა და ამის პარალელურად არ არის წარმოდგენილი პარლამენტში, არის გირჩი. და მე მგონია, რომ გირჩის პარლამენტში მოხვედრა ბევრი ასპექტით იქნება საინტერესო, ერთ-ერთი თუნდაც იმ მხრივ იქნება საინტერესო, რომ ქვეყანაში პოლიტიკური პლურალიზმის ხელშეწყობისთვის გირჩის ხმა აუცილებლად უნდა იცმოდეს პარლამენტში და იმედი მაქვს, რომ მთაწმინდელი ამორჩეული სწორ არჩევანს გააკეთებს და მიხვდება რამდენად მნიშვნელოვანია თუნდაც ერთი გაზომეთ, რომ გაქვთ ახალგაზრდების მხარდაჭერა? ისე გამოვიდა იმის გამო, რომ ჩვენ ღარიბი პარტია ვართ, ბევრი ფული არ გვაქვს ჩემი კონკურენტებისგან განსხვავებით. ვირჩევთ საკომუნიკაციო არხებს, რომელიც ყველაზე ხელმისაწვდომი და იაფია. ესეთი არის ჩვენ შემთხვევაში Facebook-ი, გირჩი არის Facebook პარტია და ისე გამოვიდა, რომ დემოგრაფიკს თუ შეხედავთ ჩვენი პარტიის Facebook page-ზე, უმეტესობა არის ახალგაზრდა, ასე რომ ამ ხრივად საინტერესოა გირჩის პარლამენტში მოხვედრა ახალგაზრდების ხმა და მე როგორც თუმცა ეს რამდენად პირდაპირ პროპორციული არის, თქვათ, არჩევნებში მხარდაჭერის? არ ვიცი, მაგით Facebook მხარდაჭერა, ანუ რამდენად აისახება უკვე რეალურად არჩევნებში მხარდაჭერა? შეიძლება ზუსტად პირდაპირ არ აისახოს, თუმცა ამორჩეულთან კომუნიკაციისას ხვდებით, რომ ყველაზე მეტად ახალგაზრდები გვეხმიანებიან და სწორედ მე ისინი ხდებიან ხოლმე გირჩის ელჩები თავიანთ ოჯახებში. შეიძლება მათი მშობლებიც გვიჭერენ მხარს თავიანთ შვილებიდან გამომდინარე, მაგრამ უფრო ჩვენი აქტიური მხარდამჭერები კი ახალგაზრდები არიან და არ მგონია რომელიმე პარტიამ მოახერხოს და თქვას ის, რომ ისინი ახალგაზრდების ხმასაც წარმოადგენენ პარლამენტში და გირჩი ამას შეძლებს ჩემი აზრით. საინტერესო არის გამარჯვების შემთხვევაში პოტენციურ პარტნიორად ვის მოიაზრებთ? სავარაუდოდ არ არის. როდესაც პოლიტიკური სპექტრი ამდენად პოლარიზებულია. სავარაუდოდ არ არის. არავის მარტო იქნებით. ალბათ ხა მაყურებელი გვიყურებს და ჩემზე ფიქრობს, რომ ეს კაცია ჩუმად არის, ცოტა ელაპარაკეთ ასწრებში, მე არავის არ კამათში არ ერევაო და გონია რომ სწორსაც ჩვევი, იმიტომ რომ მე პირადად ცოტა გულისრევი შეგრძნება მაქვს ხოლმე, როდესაც ისევ ის ხალხი, რომელიც სადაც შეეძლოთ ყოფნა, ყველგან იყვნენ, ერთმანეთისკენ თითების გაშვერას იწყებენ და რაღაც რამდენი წელი უნდა ვისმინოთ ეს რომ აი შენ ხო ისქენი და შენ ხო ისქენი რაღაცას ხო უნდა გავწდეთ არა სანამ თავარ სათქმელზე გადავალ რამდენიმე მინდა უპასუხო ბატონმა ლადომ თქვა რომ ის რა ქვია ერთი უჯრედიდან შეიძლება დაიწყოს გაჯანსაღება ორგანიზმის ბატონმა ლადო ექიმი ბრძანდები და 7 წელი ორგანიზმს რო აშველის ეს რაღაც წამალი ხო რაღაც მომენტში უნდა იფიქროთ რომ წამალია გამოსაცვლელი ან რაღაც სხვა არის იგივე მეთოდებით პლუს ერთი ადამიანის დამატებით არ მგონია ოცნებას რაიმე ეშველს ძალიან სკეპტიკურად მიუხედავად ისა რომ პიროვნულად თქვენ არნაირად რა თქმა უნდა არ გიხებით ეს ასევე ის რა ქვია უამრავი ახალგაზრდა გამოვიდაო რომელიც არ გაგვაშუქესო და იმის სადემონსტრაციოდ მოიყვანა ბატონო კობამ თითქოს გირს არ უჭერენ ახალგაზრდები მხარს კი ჩვენ აქციაზე რო უფრო მეტი ახალგაზრდა გამოსულიყო პარლამენტში ჩვენ ვიქნებოდით და არა ვინც ახლა არის ხო? უბრალოდ იმ ახალგაზრდებს და მათ მშობლებს უკვე ყავთ წარმომადგენელი და არაერთი, თუნდაც ის ხალხი ვისი ციტირებაც მოახდინეთ აქ და თქვენი დამატება იქ ასევე არ მგონია რომ რამეს ცვლიდეს. და ბოლოს მინდა ესეთი რაღაც თქვა რომ მე რომ მთაწმინდის ამორჩეველი იყო ან ნაციონალური მოძრაობის და მათი მეგობრების ან ოცნების ცოტა შეურაცხყოფილად ვიგრძნობდი თავს. თქვენი პარტიები ბატონ და ქალბატონ ამორჩევლებო გექცევიან აგდებით და აი ესეთ დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ თითქოს აი ვისაც დაგიყენებთ აი იმას აირჩევთ და თითქოს თქვენ არ გეკითხებიან შინაარს აზრს არ გეკითხებიან და მე თქვენ ადგილას ცოტა ის რა ქვია მე ამბოხურ გამოვლინებას გავაკეთებდი და დავსჯიდი თქვენს პარტიებს გირჩის მხარდაჭერით. და ბოლოს რაც მინდა ვთქვა, ჩემი პირადი აზრია, შეიძლება დამეთანხმოთ ან არ დამეთანხმოთ, პოლიტიკოს რას მიიღებენ გირჩის მხარდაჭერის შემთხვევაში?
მაგაზე თუ კიდე მექნება საშუალება ვილაპარაკებ, უბრალოდ ბოლო რეპლიკას ვიტყვი, რის თქმაც მინდოდა, რის სათქმელთაც მოვედი დღეს აქ. ჩემი აზრით, პოლიტიკოს მინიმუმ 3 რაღაც სჭირდება. ერთი არის გულწრფელობა, მორალურობა, მეორე არის წარმოდგენა პოლიტიკაზე ზოგადად და იდეოლოგიებზე და სხვადასხვა შეხედულებებზე სამყაროს მოწყობის და მესამე არის ეკონომიკის ცოდნა, რომლის გარეშეც პირველი ორი შინაარსს კარგავს. ქართველი პარლამენტარების აბსოლუტურ უმრავლესობას მინიმუმ ერთი მაინც აკლია აქედან, ისევე როგორც ეჭვი მაქვს ჩემ კონკურენტებს, ასე რომ თქვენ სამივეთი შემკობილი ბრძანდებით. ჰერმან, თქვენი კომენტარი წავიკითხე და მე მინდა რომ მაყურებელსაც გავაცნო. იმ დროს, როდესაც ამ არჩევნებით რეალური ძალთა ბალანსი ვერ შეიცვლება და ვერც ჯამაჰირიის ჩამოგდებით აღაგზნება ამ მომრჩეველს და ვერც ნაცების მეორედ მოსვლის შიშით, ასეთ მომენტში იდეალური დროა ერთი გირჩელის პარლამენტში მოსახვედრად. რას შეცვლის ერთი გირჩელი? და თუ ვერაფერ შეცვლის, მაშინ რატომ უნდა მოგცეთ ხმა მომრჩეველს? ძალიან ბევრი რამე შეცვლის ჩემი აზრით. რო ვთქვა, რომ იქ რამე განსხვავებულს გავაკეთებ, არა ისეც როგორცაც გირჩი აქამდე აკეთებდა, მოვიტყუები. უბრალოდ გირჩისთვის პარლამენტის ტრიბუნა იქნება ძალიან დიდი ესეთი ხმის გამაძლიერებელი, რომელთაც უფრო მეტ ადამიანს შევძლებთ მივაწვდინოთ ხმა. და ამან გვაჩვენა რომ ნახე მარიხუანას არიგებდა პარლამენტშიც და არიგებთ. თქვენამდე არ მოვალთ დამშვიდი. გასაგებია. თქვენ არ შეგეხებათ.